მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ Need for Speed Payback-ს. ჩემი პირველი მანქანა აი ესეთია. აქ ესე რაღაც დეტალებია. შეგვიძლია შევცვალოთ ეს მანქანა, როგორც ესეც შეგვიძლია რომ ვაკეთოთ. რა ვიცი, არა ესე უფრო მირჩენია. ო, ეს იყოს, კაია, კაია. კარგია. აქ რეები ჩაყარეთ, ბიჭო, რამოდენი რა უნდა თქვა, რამოდენი პატარა. კარგია, კარგია. მაგიჭიე. იყოს ეს აქ. აი, აქეთ. აი ესეთი დასაყენებელი აქვს. ახლა გადავიდეთ მეორე მანქანაზე. ეს არის Porsche Cayenne, რომელიც გასაძლიერებელია. არ არის კაი მანქანა, მაგრამ მოდი განახებთ დეტალურად როგორია. ასეთია დეტალურად. აი. აი ესეთობია. GT4 მყავს. ეს Porsche ახლა რაც მაქვს. ეს რამეა? და ეს რატო არ აქვს? აი იყოს აღარ მეორე. კარგი, ეს ყველაფერი კაია. ეს ვნახეთ, აი ახლა ამას განახებთ ვიზუალურად როგორია. მინი კუპერია ჩემი გაკეთებული ესე იგი. მაკრანელი. ვაუ. ვაუ. ვაუ, ეს კაია. ამას დავაყენებ. რამოდენი ბენზინი ჩა და გაიკეთე. ყველაფერი დაუკეთე. ეს. კაი, მე მოგესალმებით მეგობრებო. აი ეს განახეთ უკვე ვიზუალურად, აი ახლა Porsche-ც განახეთ, ისიც უნდა განახოთ ახლა. დრიფტაობს. სად ხარ? აი ესეთია ვიზუალურად. აი ესეთია ვიზუალურად. ბიჭო, რა იცი რა, ბიჭო, გავიცე იმ გზაზე და წამიყვანე შენი არ აქვს, მოდი გადავიდეთ. მინი კუპერი იყო, აი Dodge ჩემი საყვარელი მანქანა ესაა. შავია ძალიან და წამიყვანე. კარგი მაგარი რო შავია. იყოს ეს. მაგრანი არა ჩავალი. აი ეს იყოს. ვაფშე არ რა. აი ესე აი ეს იყოს როგორც ეს განახეთ უკვე. მეტი მანქანა არა, მოდი შევიდეთ გარაჟში. ეს არის ჩემი McLaren P1. ეს არის არა გაკეთებული ისე. ეს არის Nissan GT-R, ალბათ თქვენც გეხსენებათ ეს თქვენი საყვარელი და ფავორიტული მანქანა იქნება ეს Volkswagen-ი იგივე ოღონდ იმაზე რა, გასწრობანაზე. ეს არის Aston Martin DB11. ნუ ეს არის Chevrolet C10 Step Side Pickup. ეს არის Audi R8 V10 Plus. ეს არის Nissan Skyline GT-R V-Spec. ეს არის Buick GNX. აქ Chevrolet Flyer-ია. აქ Nissan-ია, აქ Mustang-ია. აქ არის Ford Mustang-ი, ოღონდ GT-არ არის, ეს არის Ford Roadster-ი. ეს არის Chevrolet Bel Air-ი, ოღონდ ბეზდაროჟნიკი, ანუ off-road-ი, Nissan Fairlane off-road-ზე. აი ესეც ჩემი გაკვეთებულია. ესეც ჩემი გაკვეთებულია, იგივე step side pick-up-ია. Ford Mustang-ი, ეს BMW X6 M, ეს არის თქვენი საყვარელი მანქანა, BMW მოდელი არის თვითონ ყველაზე კარგი. ესე გავაძლიერე და Land Rover-ი ამას ავაძლიერებ არასდროს. ეს არის BMW M5, ეს არის თქვენი საყვარელი მანქანა და ჩემიც ასევე. ეს არის Nissan Fairlane, იგივე ოღონდ რანერი, ესეც რანერია, Audi S5 Sportback-ი. ეს არის Mitsubishi, ამასაც არ ვაძლიერებ და არც ამას. მოდი ახლა თუ გინდათ, რა ვქნათ? ჩემი აზრით მინდა რომ ვიყიდო მანქანა. აი ამ მანქანით წავალ. თუ რომელი მანქანით წავიდეთ? ჩემი აზრით მე მინდა BMW-თ. რადგან მაგარი მანქანაა ძალიან. წავიდეთ. ჩემ ვნახოთ თუ ყოფნის ფული იქ თვითონ მოვნიშნოთ სად არის. მოდი იყოს გასტრომანა. აი იყოს. რა გვიჭირს? რაღაცა ესე უნდა წავიდეთ ხო? პირიქით. ჯობია პირდაპირ იქ გადავტელეპორტირდეთ ეს იმარშვრება. Fast travel-ს აკეთებს. მოდი ნახოთ. შევედით აქა. არის მინი კუპერი, ეს რაც გვაქვს ნაყიდი ყველაფერი, აი ეს არ გვაქვს ნაყიდი, მაგრამ არ გვინდა ამის ყიდვა. Mazda, Nissan-ი, ეს ნაყიდი გვაქვს, ეს არ გვაქვს ნაყიდი, ნაყიდია, ნაყიდი არ გვაქვს. ნაყიდი არა ესა, ეს ნაყიდი გვაქვს, ეს არ არის ნაყიდი, არც ეს, არც ეს არის, არც ეს, არც ეს. აი, პროსტა არ მინდა. Need for Speed-ი, არა, Need for Speed-ი რა ვთქვი. Ford Focus-ი, Nissan 350 Ez, ეს არის მინახე მე მგონი თქვენთვის. Ford Mustang Plus 302 არა, Lotus არა, ფულებსაც ვაკვირდებით და უკვე თქვენც ხედავთ როგორ ადის ფული ნელა-ნელა მაღლა. Mercedes AMG A45, Nissan Skyline GT-R V-Spec. ეს ხო ეს ეს რომელია? ეს სულ სხვა. 1999 წელი ეს ეს მგონი კარგი იქნებოდა. მოდი არა, უფრო კაი გვინდა ჩვენ. ეს არის BMW M3, კაი მანქანაა ესეც. ეს BMW M2-ც კაია. Porsche 911 არა. BMW M3 მოდი ცოტა ხანი დავიცადოთ. და ესა ხო? აი ეს მინდოდა მგონი. გვაქვს ფული? კი, გვაქვს. ოთ კაი, დავაკვირდეთ კიდე რა მანქანებია და თუ გვყოფნის ფული. ეს კაი მანქანებია. Corvette Grand Sport ეს გვაქვს. ესეც ეს არ გვაქვს. რაღაც კაი მანქანები შემოდის. იაგუარი არა, არა. ეს უკვე კაია, მაგრამ ფული აღარ ყოფნის ამ რაღაცა მანქანებისთვის. ოპა, ახლა ლამბორჯინიები მოდის. ოთხი ლამბორჯინი, 1, 2, 3, 4. ეს არის Lamborghini Diablo CV, ყველაზე ძველი ადრე გამოუშვეს ეს მანქანა. პირველი Lamborghini იყო ალბათ ჩემი აზრით, არ ვიცი. ეს არის Huracan-ი, Huracan Coupe. აი, თუ გინდათ ავაგროვოთ, გინდათ? როგორ გაწყობთ? ჩემი აზრით მე ავაგროვებდი. ან ამას ვიყიდდი, ან ეს. არა კაცო, აი ეს არის ყველაზე კაი, ეს არის ყველაზე კაი. არა 500 რაღაცა ღირს, ესეც ძვირია. ესეც კაია. კონე გასიგი. უფ, ეს არის მაგარი. მაქსზეა შევსებული ნიტრო სპიდი, აი მაქსზეა ეს არის შევსებული, 698-ია თითქმის თავისითაა დასრულებული. ესეც კაია, ასტონ მარტინი, ვულკანი. ო, ეს მილიონი ღირს უკვე. ამას ვიყიდი. ან ჰურაკანს. ჰურაკანს ვიყიდი. მაგრამ ახლა ფული არ მყოფის და შემდეგ ვიდეოში გნახავთ მეგობრებო..